აღმოსავლეთ საქართველოს აბონენტების ინდივიდუალურ გამრიცხველიანებასთან დაკავშირებით სპეციალური ანგარიში ენერგოპრო ჯორჯიას აღმოსავლეთ საქართველოს ფილიალის უფროსმა წარმოადგინა. დავით ჟღენტის განცხადებით გამრიცხველიანების პროცესი 2015 წელს დასრულდება. ანგარიშის პრეზენტაციას ენერგეტიკის მინისტრი და მისი მოადგილეც ესწრებოდნენ. დავიწყეთ რეგიონებში გასვლა და ფაქტიურად ყველა რეგიონი მოვიარეთ, შევხვდით ადგილობრივი რაიონების გამგებლებს, რწმუნებულებს, მათ წარმოთქვეს თავისი პრობლემები, რომლებიც მათ რაიონებში და რაიონებში შემავალ სოფლებშია. მოლოსინებად გამრიცხველიანება მთელი ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობს, აქტიურ ფაზაშია შესული და 2015 წლის ბოლოსთვის მთელი ქვეყნის მასშტაბით დასრულდება ინდივიდუალური გამრიცხველიანება, ანუ ყველა აბონენტს ექნება ინდივიდუალური რიცხველი. პარალელურად მიმდინარეობს არსებული ქსელების რეაბილიტაცია. მქონდა საუბარი მომდევნო უახლოესი 2-3 წლის გეგმა გრაფიკებთან დაკავშირებით. კონკრეტულად ეს გეგმები მოიცავს ინდივიდუალური გამრიცხველიანების პროექტის დასრულებას 2015 წლისათვის. ეს შეხვედრა იყო ნამდვილად სასარგებლო, რამე თუ გავიგეთ რა გეგმა გრაფიკით განხორციელდება სხვადასხვა სოფლებში გამრიცხველიანება.